მინდა მანამდე მოგიყვეთ კემერონის ავატარზე. Sanam datscha da sanamze shubisaze avatarze. Regisori tavistavat, produceris tvitonari, scenaris da tan montaji, kiekutnis natakhtari. Ar vitsodi Cameroni turme qopila mtserali, ra magari ragats chekmna, me mgoni chota ver ari. Ise amis regisuras albat gulit unda grdznobde. Მსახიობებზეც გეტყოდით, ვინმე ერთს მაინც რო ვცნობდე. მოდი დავიწყებ ამ ფილმში რა ხდება ანდარაზია. ძირითადად სიუჟეტი პლანეტა პანდორაზია. პანდორაზე ამბობენ, რომ დიდარია და უხვიო, რომ მიაგნო სატურნიდან მარჯვნივ უნდა შეუხვიო. ამ პლანეტის სილამაზეს კაცი გვერდს ვერ აუვლის. ნაკრძალია როგორც ჩვენთან ბორჯო მხარა გაულის. მოკლედ პანდორაზე ჩადის ჯარისკაცი ჯეიკ სალი, ავატარის მართვის პონჩში ჩაანაცვლა ტყუპის სალი. უცხო პლანეტაზე ჩასვლას ჯეკი სულ არ ჯავრობდა, მერერა რომ ის რაკეტით 5 წელი მგზავრობდა. პლანეტაზე ჩამოფრინდა დედამიწის რეისი, პანდორაზე დახვდა ქალი პროფესორი გრეისი. ეს ჩააწვენს რკინის კივრში. მეტრა 10 არის განში, ბიჭმა თვალი დახუჭა და გაიღვიძა სულ სხვა ტანში. როცა მოდგა ლურჯი ჯეკი, გულმა უცებ რეჩხი მიიღო. რაღაც გრძელი ხვანცალებდა, თურმე კუდი ყოფილიყო. ისე ხოვერ დადიოდა, ამ ტანით კი დარბის მარდად მუშაობასაც დაიწყებს იმ გრეისის ბოდიგარდად. მერე კი ერთად მიდიან პანდორაზე უღრან ტყეში, შორსაც არ არის აქვეა სადღაც ნეპტუნის სარტყელში. 6 ფეხიანი გიბონი ჯეიკს თავზე დაჭყვიტინებს, ლურჯიციდან კი თვალებში მას 3 მზე უჭყიტინებს. ტყეში გრეისი ჭკუას არიგებს, აქ ნადირების შენხარ საკბილო, სიტყვა არ ქონდა დამთავრებული, თავს წამოადგა მარტო რქას პილო. ბიჭის პილოტი ისე გაერთო, რომ რეალური საფრთხე გამაზა, ზურგიდან ჩუმად წამოეპარა 10 ტუჩიანი შავი ავაზა. ავაზა გამოეკიდა. ჯეიკმა მაინც ივარგა. კი გაიქცა, მაგრამ მიხვდა უღრან ტყეში დაიკარგა. ირგვლი მხოლოდ ხეებია, სუქნები და მაღლები, რო დაღამდა გამოვიდნენ ვირთხის თავა ძაღლები. ბელადის გოგო არ მოკლავს, რაღაც ბუწუწების გამო. გლებისაგან გადაარჩეს, ეტყვის ჩვენ სოფელში წამო. ჯეიკი უცხო პლანეტაზეა და არ ესმის ენა ლურჯის, ის ბუტბუტებს ჰაბუ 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 შედა ნიკო მუნჯის. ისე კი კარგი გოგოა, ფეხი გრძელი, წელი წვრილი, ჭკვიანია ლამაზი და თუ არ ცდები ქალიშვილი. უცხო გარემოში ბიჭმა უხერხულად იგრძნო თავი, არც ისე გულთბილად დახვდა იქაური ერი ნავი. ამ პლანეტა პანდორაზე ყველას ჰამაკებში ზინავს, მგონი ჯეიმს კემერონი ხაშულების ბიზნესს ზინავს. ერთ წმინდა ხეს შეღაღადებს, დაუჯერებს მთელი ერი, ეს ხი არის მათი ღმერთი, მთავრობა და პრემიერი. ყველას ისეთი ცხვირი აქვს, რომ მოჭრილი გეგონებად, ერთი ლურჯი კუზანოვი ალბათ იქაც ეყოლებათ. ყურებს რომ ამოძრავებენ ფილმში, ეგ არის გრაფიკა, სინამდვილეშიც აკეთებს ჩემი უბნელი რაფიკა. არა აქვთ არც Wi-Fi,
Darts elektroxelebi, magram tavze kikinashi udgat bioshtepselebi. Am kikineps, chiteps, mhetseps, uerteben tsaramara specialur adgilebshi. Tvero pikrop tiki ara. Uzarmazar tskhens daitrebs, 6 aqs tu datulit phekhebs da kikinas USB kabelibit sheuertebs. Ჯიშიანი ცხენებია, საჭმელსაც ალბათ სულ მთქავენ, ღამით ლურჯად ანათებენ და იღლიებით სულ მთქავენ. დეტალებში რომ მოგიყვეთ, არ მეყოფა ორი ტომი და ამიტომ სიუჟეტში გავაკეთოთ ჩვენ ნახტომი. დაკიდებულ კლდეს მიადგა Adzura chota gaijirva, mere erti iskupa da kai chitits daijira. Utsnauri prinvelia, khan tsvania da khan lurji, ikaurat ikrania chvenebulat ki paskunji. Chits shemuaqta, sheurcho, rkebshi tavisi kikina, sanam gakhedna atsvala ase tkva cheukikina. ნეიტირი ამას ხედავს და ჯექს გარჯას არ უწუნებს. შეატყობს რომ შიგადაშიგ თვალებსაც კი უფრო წუნებს. მაგას ჟუჟუნი ქვიაო, იფიქრებთ ვინმე წუნია. ეგ არის დედამიწაზე, პანდორაზე პრუწუნია. ულამაზეს ხესთან შედგა წყვილის აქტის ქესობრივი, მათთვის პრობლემა არ იყო ბარიერიენობრივი. სანამ ესენი აბამენ ერთმანეთში ძაფებს ფლირტის, ადამიანებმა შეძლეს ესკალაცია კონფლიქტის. ადგილობრივ მაცხოვრებლებს დაურღვიეს ჰარმონია, დიდი ტანკებით მიადგნენ ზომით 9 ფილარმონია. საბრძოლველად ჯეიქს სალი მოიხატა ლურჯი ტანი, მისი ოპონენტი არის შრამიანი კაპიტანი. კაპიტანს უნდა პანდორელები გაანადგუროს თან მორალურად, ის სალოცავი ხე აუფეთქოს, ჯეიკი მოკლას პერსონალურად. ჯეიკს შეუთვლის ლურჯო ოყლაყო, არ დაგვნებდები, ნება შენია. ეს კი შრამიანს პირში მიახლის, ლურჯი ოყლაყი დედა შენ. უცხო პლანეტელ მეომრებს დღე დაუბნელეს მზიანი. მეც ამის მერე დავფიქრდი, კაცია ადამიანი. წააქციეს ის დიდი ხე, ყველა ტირის, ყველა მოთქვამს, ევროპა ამ ინციდენტზეც ღრმა შეშფოთებას გამოთქვა. როცა მიხვდნენ რთულიაო გამოძრომა ამომიდან, კაპიტანთან საბრძოლველად კუდზე კაცი გამოვიდა. სანამ ესენი იბრძოდნენ, ჯექს თავს ბევრი რამ გადახდა, ივაშკაცა ეკრანიდან ყვითელ ტურუკზე გადახდა. ამ ტურუკით დროს არ კარგავ, არც აღმართში, არც აბგონში, თბილისიდან ფაქტობრივად 20 წუთში ხარ ზესტაფონში. უცნაური ჩიტი არის, ტანყვითელი, თავზე ჭრელი, ზომით არის ოდნავ დიდი ვიდრე ახალი ემელი. ემელზე გამახსენდა და აქ რეკლამა კარგად მიდის. ერთი ჩემი სცენარისტი მაგარ პათფაინდერს ყიდის. მერე დიდი ომი ატყდა რობოტები ცხოველებზე, რომ ახსენდება ცუდად ვარ აი დამბურძგლა ხელებზე. დამბურძგლა ბოლო ბრძოლაზეც, კემერონ ეს რა მიყავი. მოყოლილი არაფერი იქ უნდა ყოფილიყავი. კაპიტანს ჯერ გოგო ებრძვის. ერთი ყმაშიც უთავაზა, მაგრამ იმან დიდი დანით მოუკლა შავი ავაზა. გადამწყვეტი ბრძოლა ჯექსა და კაპიტანს შორის შედგა, სუსტ ავატარს კაპიტანი რობოტის ფეხებით შედგა. მერე ჯექს თმებით დაითრევს ბიჭი ყვირის ვაი დედა, ნეიტირიმ შვილდის ტყორცნა ელენთაში დააჭედა. პირველ ისარს ლურჯმა ქალმა კიდევ ერთი დააწია. აბა რა ეგონა იმ ჩმორს, ქალზე ხელი როაც. კეთილი რომ ბოროცას ძლევს, ამის ყველას უნდა გვწამდეს,
Me var pirveli poeti, vinc kitkhulobs leks tan samdes. Moklet Jackma miatova, deda mama kvisli biza, neitiri sheirto da pandoreleps chaesidza. Albat icotskhla Jackma bednierat tanats ditkhans, aba meti rasakme aqs. Tsevs da im lurj qvereps ipkhans. Wins kargat mitsnobs me rogorts poets, mas chemi stili tsetsodineba, tu daakvirdit lekshi ariqo, tragi proci da dedis gineba. Ariqo jer.